მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, თუ თქვენ არა გეიმერი ბრძანდებით, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. ანუ მარტო თქვენთვის არა, მაგრამ პრინციპში მაქსიმალურად შევესადე რომ ისეთ თამაშები ამომერჩიათ ეს რეკომენდაციებში, რომლის შესასრულებლადაც, რომლის სათამაშოდაც არ არის საჭირო რაღაც საოცარი გეიმინგ სკილები. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანს უკვე ტერმინები ძაბავს, იმდენად გეიმერებს თავიანთი ტერმინები აქვთ. მაგრამ დღეს ისეთ თამაშებზე მოგითხრობთ, რომელშიც არ გამოიყენება ჩაკემპერება, გადახტომა, გადმოხტომა, გაჰილვა, მანის აღება, ბათლ როიალების მოგება და ასე შემდეგ. დღეს ვისაუბრებთ ისეთ თამაშებზე, სადაც არის პირველ რიგში სტორიტელინგი და ასევე არის ძალიან საინტერესო აზრები. ასე რომ არ არის აუცილებელი რომ მანჩესტერას სკილები გქონდეთ, რომ ეს თამაშები ითამაშოთ. ასე რომ შეგიძლიათ წყნარად წამოწვეთ და სიამოვნება მიიღოთ. პირველი ამ ჩამონათვალში იქნება თამაში What Remains of Edith Finch. ეს არის ულამაზესი საინტერესო მისტიკური და ტრაგიკული ამბავი ფინჩების ოჯახის. თამაშზე იმუშავა Giant Sparrow და მას ორი თამაში აქვს გამოშვებული, ერთ-ერთი იყო Unfinished Swan, რომელიც გამოვიდა 2012 წელს და 2017 წელს გამოვიდა What Remains of Edith Finch. ჩვენს ამ რეკომენდაციების სიაში ეს თამაში არის გამორჩეული იმით, რომ აქ არ არის არანაირი puzzle solving-ი. ან სხვა თამაშებზე როდესაც გადავალთ, ჩვენ ვისაუბრებთ puzzle solving თამაშებზე, თან ძალიან მაგარზე, მაგრამ ეს კონკრეტული თამაში არის კონცენტრირებული მხოლოდ და მხოლოდ story-ზე. ანუ ვიღაცისთვის შეიძლება ეს თამაშიც კი არ არის, იმიტომ რომ პრაქტიკულად დიდი სხვაობა YouTube-ზე ყურებასა და თამაშორი შეიძლება არ არის, მაგრამ მაინც გირჩევთ, რომ თქვენ გამოგეცადათ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მისტიური ისტორიაა ფინჩების ოჯახის, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროთ. თქვენი მოვლეობა უბრალოდ სიარული ამ ფინჩების ძველ სასახლეში და ცნობების მოგროვება დაღუპულ ფინჩებზე. თითოეული ეს ისტორია ამდან ლამაზად და ორიგინალურად არის მოთხრობილი, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ყველა დასასრული იცით, მაინც სულგანაბული მოუსმენთ ყველა ისტორიას. ეს არის ამბავი, რომელსაც ძალიან უნდა დაუფიქრდეთ და ჩაუღრმავდეთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ინდივიდუალურ დასკვნას გამოიტანთ ამ თამაშიდან, რადგან აქ არის უამრავი მეტაფორა. როცა თამაში დაამთავრე, სხვადასხვა YouTube-ზე ვნახე 30-წუთიანი განხილვა, რას ნიშნავდა ეს თამაში და საკმაოდ ისეთი deep meaning-ები აქვს, მინდა გითხრათ. ასე რომ, ღირს ჩემი აზრით ამ თამაშის გამოცდა. არავითარ შემთხვევაში არ გამოგიპაროთ დეტალებიც, იმიტომ რომ თითოეულ დეტალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ისეთი ისტორია, რომელსაც დიდი სიამოვნებით გავავლედი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ სულ პატარა თამაშია და ერთ დღეში, მაქსიმუმ ორში შეგიძლიათ დაამთავროთ. ჩემთვის პირადად ძალიან ემოციური იყო ეს თამაში და მინდა რომ გირჩიოთ თქვენც, რომ აუცილებლად გაიაროთ ეს შემაძრწუნებელი ისტორია ფინჩების ოჯახზე. ადამიანებს, რომლებსაც უნდათ გეიმინგის დანახვა აი ამ კუთხით, აზლები და ამბავის გაგება, ისტორიის გაგება, გირჩევდით, რომ გენახათ განხილვები ასევე ამ არსზე მიდევს. Life is Strange იქნება ეს, Walking Dead-ი, Wolf Among Us-ი, თუ ასე შემდეგ. ხა ამ თამაშებზე არ შევჩერდები სპეციალურად, იმიტომ რომ ისედაც ბევრი მაქვს დავაპარაკები და შეგიძლიათ ესენც ისე ითამაშოთ. გადავიდეთ შემდეგ თამაშზე. დიდი ხანია ხოლმე ამ თამაშზე მინდოდა ლაპარაკი. თამაშებზე Limbo და Inside-ი, ორივე არის ძალიან ძალიან მაგარი თამაში, ასევე არ არის ძალიან დიდი. მოკლე ვერსიები და სხვა შორის ძალიან ბევრი დაიწუნა კრიტიკოსმა იმის გამო, რომ მოკლე ვერსიებია ძალიან და, მაგრამ ჩემი აზრით უნდა ითამაშოთ აუცილებლად, გამოსცადოთ ორივე. ეს თამაშები არის დანიური კომპანიის PlayDead-ის გამოშვებული. Limbo გამოვიდა 2010 წელს, ხოლო შემდეგ ის შთამომავალი კონცეპტუალური შვილი Inside-ი გამოვიდა 2016 წელს. ორივე თამაში გახლავთ 2D, Inside-ი არის უფრო 2.5D, Limbo 2D-ია. Side scroller-ები არის და საკმაოდ ბნელი და მისტიურია ორივე თამაში. ორივე სტრუქტურულად ძალიან გავს ერთმანეთს. იწყება ტყეში და თქვენ არისით ვინ ხარ და რას აკეთებთ. უბრალოდ მიდიხარ წინ, წინ და მხოლოდ წინ. მიუხედავად იმისა, რომ Inside-ი გაცილებით დახვეწილია ტექსტური დიზაინით, გრაფიკით, არავითარ შემთხვევაში არ გამოტოვოთ ჯერ Limbo ითამაშეთ, სადაც აუცილებლად ძალიან ბევრი ჯერ მოკვდებით, იმიტომ რომ ხაფანგებია ძალიან ბევრი დაგებული და ჯერ უნდა მოკვდეთ, რომ მერე გაიაროთ, ამ ჯერ უნდა ისწავლოთ სიკვდილით, როგორ უნდა გახვიდეთ. და არის მხოლოდ ჩავთეთრი ტონები, განათება მინიმალისტური სტილი და ძალიან მაგრა ქმნის ეს ყველაფერი ჰორორის ეფექტს. თუმცა საშიში ეს თამაში ნამდვილად არ გახლავთ, უფრო მეტად არის ორიენტირებული პაზლებს და დიდეთ არ შეგეშინდებათ. რაც უფრო შორს გადიხართ, თქო თამაში კიდევ უფრო საინტერესო ხდება. თქვენ არ იცით ვინ ხართ, არ აქვს სახელი ამ ბიჭს,
რომელიც თავიდანვე ტყეში იღვიძებს, არ გაქვთ არანაირი ისტორია, ხელშესაჭიდი, მაგრამ მე გამოიკვეთება სიუჟეტის განმავლობაში, რომ ეძებთ დაკარგულ დას. ხვდებით ასევე სხვა ბავშვებსაც, რომლებიც ფლად ბედნიერები არ არიან თქვენთან შეხვედრა. რაც შეეხება ინსაიტს, აქაც მოქმედება იწყება ტყეში და ლიმბოსგან გასხოვებით უფრო ჩეისინგზე არის ორიენტირებული. ანუ ვიღაცები მოგზდევენ და ეს კიდევ უფრო ქმნის მთელ დრამატურგიას, რომ ვიღაცა გეწევა და აუცილებლად უნდა გაასწრო. ორ ნახევარ დიში გადადის უფრო მოქმედებები, თქვენი მოწინააღმდეგეები კი რადგან სივრცეში მოძრაობენ, უფრო საინტერესო ხდის ეს ყველაფერი პაზლებსაც. ასევე ინსაიტში არის ძალიან ლამაზი ადგილები, შეიძლება გაჩერდეთ და მოათვალიეროთ უბრალოდ მიდამომდენად მაგრად არის გაკეთებული ისეთი მიტოვებული სამყაროა, რომ სადაც არ ფუნქციონირებს ბევრი არაფერი და ამ კუთხით ატმოსფერო უფრო მაგრა იქნება აპოკალიპტური სცენარის. აქ მოგიწევთ ძირითად ცირბილი, ცურვა, ხომალდების ტარება, ან უფრო გამრავალფეროვნები ბულია, ასე ვთქვათ, გეიმპლეი. სხვა ადამიანების შემხედვარი კი ბევრი კითხვა გაგიჩნდება, სად ვარ, რა ხდება, რა მმართველობაა, რატომ იმონებენ ადამიანებს ასე. უბრალოდ ერთ რამეს გეტყვით, რომ როდესაც დაამთავრებთ ლიმბოსას და ინსაიტს, თქვენ აუცილებლად შეხვალთ YouTube-ზე და ჩაწერთ, რას ნიშნავდა რეალურად ეს დასასრული, რა მოხდა. იმიტომ რომ მეტაფორებით სავსე არის ეს თამაში. განსაკუთრებით ინსაიდზე ითქმის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როცა დავხურე ბოლოს რაღაც ტვინი ამფეთქდა, მთქი რა ხდება, ანუ ვერ გამოვარკვია და დასასრულის მერეც ცოტა ხანი გაშტერებული ვიყავი, ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს მინიმალისტური პლატფორმერია 2D, დახტი ხარ მარტო და რაღაცებს აკეთებ, საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი გზავნილები დევს შიგნით და საინტერესო იქნება თქვენ რა დასკვნას გამოიტანთ. ასე რომ ამ მისტიკის გასაფანტად აუცილებლად დაგჭირდებათ ინტერნეტი და დაგეხმარებათ. ისე კი ძალიან მაგარი პაზლები, ძალიან მაგარი ატმოსფერო, ძალიან მაგარი არტისტული ნამუშევარი და თქვენ აუცილებლად უნდა გამოსადოთ ამ სამყაროში თავი. თუ არტისტულ ნამუშევარზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ შემდეგი თამაში, ეს არის Little Nightmares, ალბათ ყველაზე ლამაზი თამაში ამ ჩვენს ლისტში. სულ მალე გამოვა ამ თამაშის მეორე ნაწილი და შენ არ გცხონია, რომ პირველი თამაშები არ გაქვს? ამ თამაშზე უკვე შვედურმა კომპანიამ იმუშავა და აქედან უნდა ითქვას, რომ ფაზლები არ არის ესეთი ძლიერი ამ თამაშის და ამ თამაშის ძლიერი მხარე თავსატეხები ნამდვილად არ გახლავთ. მაგრამ ამ ისტორიის გამოტოვა მაინც არ შეიძლება. პატარა გოგონა სახელად Six-ი ძალიან მაგარ სამყაროში მოგზაურობს, რომელიც საფრთხით არის აღსავსე. თამაში ორიენტირებული აქაც უფრო მეტად დევნაზე, ანუ როცა მოგზდევს ვიღაცა chasing-ს, რასაც ვიძახით, ვიდრე რაღაცების ამოხსნაზე. აქ უფრო მეტი სამოძრაო არეალი, ანუ ორნახევარი დია და უფრო მეტი თავისუფლება გაქვს ვიდრე თქვათ ლიმბოში და ინსაიტში, ანუ იქ ბოლომდე მიკერებული ხარ პაზლებს. რაც გამოარჩევს Little Nightmares კიდევ აი ზემოთ ხსენებული თამაშებისგან, ეს გახლავთ ბოსები, ან ბოსებიც არიან, რომლებიც უნდა მოიშოროთ და სულ მუდამ გექნებათ დაბეშტება, რომ აი ახლა დაგიჭრენ, ახლა ჩაგავლებენ. ატმოსფეროც აქაც ძალიან მაგრად არის შექმნილი და დიზაინს აკეთებს თუნდაც ხედავთ და შეგიძლიათ შეაფასოთ რა მაგარი ნამუშევარია. მისტიურობაც ყოველწამს მატულობს, იმიტომ რომ თქვენ შიგადაში გშივდებათ, რეიცხებს ცოცხალ არსებების ჭამას და თან ეს ნიშნები ამოდის უფრო მეტი ამ დროს, რა ხდება, ნუ თუ შენ თვითონ ხარ ვოლტერ ვაიტის არ იყოს საფრთხე და შენ წარმოადგენ აქ თავარ საფრთხეს, არ ვიცი, შეგიძლია თავად გაარკვიოთ. ალბათ ამ ლისტში ყველაზე მაგარი ლოგიკური თამაში არის მეჩინარიუმი, რომელიც აუცილებლად უნდა ითამაშოთ თუ გიყვართ თავსატეხები. ჩემთვის პირველად ყველაზე რთული იყო და ასევე თან ლამაზი სინთეზი იყო ამ ყველაფრის. მეჩინარიუმი ულამაზეს ნახატები, რომელიც სამ კარგი საუნდტრეკებით გაფორმებული, რომელიც აუცილებლად უნდა ითამაშოთ. ეს თამაში არის დაპროექტებული ჩეხების ამანიტა სტუდიო, არის ეგეთი ძალიან საინტერესო სტუდიო, რომელსაც აქვს შექმნილი მსგავს სტილში თამაშები, ანუ უფრო მეტად გამოცდილები არიან ისინი, იმიტომ რომ იგივე სამოროსტი, იგივე ბოტანიკულა და ესეთ სტილის თამაშები ბევრი აქვს შექმნილი, ვიდრე თქვა წინა დეველოპერებს. 2009 წელს კი გამოვიდა ეს თამაში, ისეთს ხოლმე მაუსი დაგჭირდებათ, ანუ ეს არის point and click game, რომელიც ულამაზესად არის დახატული და განსაკუთრებით ვისაც რობოტიკის სამყარო გიყვართ, მათ დაგაინტერესებს, იმიტომ რომ ამ თამაშის დეველოპმენტი არის ბოლომდე რობოტიკის სამყაროზე. 3 წლის განმავლობაში 7 დეველოპერი მუშაობდა სხვადასხვა თავიანთი სახსრებით, რომ ეს თამაში შემდგარიყო და გაკეთებული იყო ასე ძალიან ლამაზად. აქ ხარ რობოტი, არ არის დიალოგები, არის ისეთ ენაზე, რომელიც არ არის გასაგები, ანუ გამოგონილ ენაზე, და ხარ რობოტი, რომელმაც უნდა გადაარჩინოს თავისი ცოლი. ცოტა შეიძლება საცილო ჯღეს, მაგრამ ძალიან საინტერესოა, დამიჯერეთ. და თავიდან ვიწყებ ნაგავსაყრელზე და აეწყო და წახვიდე და
იმოგზაურო, ასე ვთქვათ, აი ამ სამყაროში, რომელიც არის კიდევ ერთხელ ამერებ ძალიან ლამაზი. სიმართლე გითხრათ, რამდენიმე პაზლი YouTube-ზეც კი ვნახე. ჩემ და სამარცხვინოდ როცა ვითამაშე ეს თამაში ძალიან ადრე, იმიტომ რომ ძალიან ძალიან რთული იყო. მაგრამ ნუ ნახოთ YouTube-ზე და გაიხანძლივეთ ეს სიამოვნება, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი ხანი ვთამაშობდი ამ თამაშს, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია და ვიჭედებოდი ხოლმე ძალიან ბევრ ადგილას. ძალიან მაგარი დავალებები, ულამაზესი ნახატები, ასე რომ აი ზრუნავ დაკარგოთ და ეს თამაში საოცრებად უნდა გამოსცადოთ. კიდევ გირჩევთ Inner World-ი არის მსგავს სტილში, რომელიც ასეთ პოპულარული თამაში არ არის, მაგრამ მე პირადად ძალიან მომეწონა, იქაც ძალიან ახალისო დავალებებია, ცოტა განსხვავებული სტილით, იმიტომ რომ იქ დიალოგებიც არის. და ნუ ბოტანიკულას და სამოროსთან თუცდით, ასევე ძალიან კარგია. სამოროსთი ძალიან კარგია, ბოტანიკულა ასევე კარგია, მაგრამ რაღაცები აკლია თითქოსა. Ground Control to Major Tom არის შემდეგი თამაშის light motive. იმიტომ რომ ეს თამაში არის sci-fi და ეს არის თამაში კოსმოსში. კოსმოსზე ზოგადად ფინურმა კომპანიამ დაამუშავა ეს თამაში, რომელიც აღმოაჩინა PlayStation Nowru-სთან კონდა შეძენილი, სხვაგვარად ბევრჯერ არ შემოხვედრია და თვალში არ მომხვედრია ზოგადად, არც ინტერნეტში და არც story-ზე არსად. ასე რომ როცა დავიწყე თამაში, ცოტა სკეპტიკურად უყურებდი, იმიტომ რომ ჩემთვის უცნობი თამაში იყო. აქ ხართ კოსმონავტი ქალი, რომელიც დარჩება მარტო კლევის ადგილზე და იპოვნის უცნაურ მოწყობილობას, რომელიც კლონებს ქმნის და ამ 2D სამყაროში ეს კლონები გჭირდებათ აზლების შესასრულებლად. კლონები იმეორებენ თქვენს მოძრაობებს, ასე რომ აზლები არის ძალიან მრავალმხრივი ამ კუთხით, იმიტომ რომ ბევრი კლონისგან შედგება. ამ კლონში გადასვლაც შეიძლება, მე ახლა გაცილებით შეიძლება დაგაბნიოთ ჩემს ახსნა, იმიტომ რომ გაცილებით მარტივია, როდესაც თამაშის დროს თავადვე გამოცდით ამ ყველაფერს, ვერბალურად შეიძლება უფრო რთულადაც კი იყოს ახლა ახსნილი ჩემ მიერ. არის ის სხვადასხვა ლაზერები, სხვადასხვა ოთახებში წითელი, ყვითელი, რომლებიც აღარ გიშვებთ მე თქვენ კლონებში, აი კიდე უფრო ვართულებ ხო ხედავთ, ასე რომ უნდა გამოსცადოთ ეს თამაში, ესე ვერ აგიხსნით. თამაში საკმაოდ მოცულობითია და მართლა იგრძნობთ თავს ამ კოსმოსურ ოდისეაში. ასეთი ჭკვიანური პაზლები ძალიან იშვიათად მინახავს მე პირადად და ძალიან გავერთე ამ თამაშის დროს. თან რაღაცაი კოსმოსური ატმოსფერო იმდენად მაგრად არის შექმნილი აი ორდე სამყაროში, რომ მართლა გეგონება რაღაც ხომალდზე თავი. ასე რომ, ვისაც გიყვართ კოსმოსი განსაკუთრებით და მაგარი პაზლები, ძალიან ჭკვიანური პაზლები, რომელიც ასევე ძალიან რთულია, აუცილებლად უნდა ითამაშოთ აი ეს თამაში. 2D ასევე PlayStation Plus-ზე შესაძლოა უფასოდ იყოს ეს თამაში და ამიტომაც გამოცადე, ის უფრო მულტფილმის გრაფიკით არის, ეს არის თამაში Hue, რომელიც უფრო ფერებზე იყო ორიენტირებული, ასე ძალიან არახტუანებულო როგორც თქვა, აი სვაფერით, მაგრამ სამაგიეროდ ძალიან კარგი და სახალისო პაზლები იყო აქაც. თუ დალტონიზმი არ გაწუხებთ, აუცილებლად უნდა სცადოთ და არინანებთ დარწმუნებული, იმიტომ რომ Hue ძალიან სახალისო და კარგი გასართობი იყო. Ну, ისეთი ძლიერი თამაშები არ არის, მაგრამ გირჩევთ თქვენს Neverhood და Armicrox-საც, იმიტომ რომ განსხვავებული სტილის არის. Უბრალოდ ცუდი ისაა, რომ Neverhood-ი არის ძველი PlayStation 1-ის და ამან მაინც აჯობა ახალ Armicrox-ს, მის შთამომავალს. და მაგალი შეფასებები მაინც დამეთ ვერ დაიმსახურა ამ მიკროფონმა, თუმცა დავყურე და მიუხედავთ ამისა, რადგან არის განსხვავებული მაგარი საუნდტრეკებით გაფორმებული, მაინც მომეწონა, იმიტომ რომ ეს კომპანია საუნდტრეკებში არის ძალიან მაგარი. School Monkeys როცა გამოუშვეს PlayStation-ის ჟურნალში, აღწერეს რომ თამაში, რომელსაც აქვს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი საუნდტრეკები, ერთ-ერთი კი არა, მე-20 საუკუნის ყველაზე მაგარი საუნდტრეკები ჰქონდა სწორედ School Monkeys. მოკლედ, ეს თამაშებია ალბათ ისეთი სტილის gaming-ი, რომელსაც ხშირად ვერ ხვდებით, მაგრამ თამაშობენ ხოლმე ჩემი სტატისტიკიდან გამომდინარე, რაც ვწვადენ თავს, პლუს დასრული ადამიანები და ვიცი, არ იქნება ცუდი თუ ცდით, ჩემი აზრით, იმიტომ რომ gaming სამყაროში შესაბიჯებლად ზოგადად აი ესეთი თამაშები გაცილებით უფრო დაგეხმარებათ და რაღაც სტერეოტიპებს გაგიფანტავთ, რომ თამაშებში აუცილებლად ონლაინში უნდა იყოს და ვიღაცა უნდა ჩახოცო და ვიღაცა უნდა მოკლა და ასე. არა, თამაშების დიაპაზონი არის ძალიან ვრცელი და ძალიან მაგარი, ასე რომ თუ დაიწყებთ ამ თამაშებს, ვინც თამაშობს ცხოვრებს, ამასაც მიაქცევთ ესეთ gaming-ის ყურადღებას, დარწმუნებული ვარ, რომ gaming-ის მიმართ უფრო შეგეცვლებათ წარმოდგენა. რაიცი, მაქსიმალურად რაც მახსოვდა ის თამაშები, იმ თამაშებს მოუყარე თავი და ზოგიერთი მაგ თამაშები ძალიან ადრე, ასე რომ რაღაცები კარგად არ მახსოვს და ჩემი ემოციური ფონით შედარებით მინელებული ამ თამაშებთან დაკავშირებით, მაგრამ აი თუ ითამაშებთ და კომენტარებში დამეწერთ თქვენს ემოციებს, ძალიან გამიხარდება თუ ერთი ადამიანი მაინც დაიწყებს აი ამ რეკომენდაციების შემდეგ თამაშს. და სანამ დამთავრდება ვიდეო, მინდა გითხრათ ერთი კიდევ ერთხელ გირჩიოთ ერთი არხი, ცალთვალა გეიმერი, თუ გაინტერესებთ აუცილებლად იქნება ლინკი აღწერაში, გადადით და გამოიწერეთ ეს არხი, ჯერჯერობით ძველი თამაშებიდან მოყვება და
ძალიან ძალიან საინტერესო ახსნის რადა როგორ ხდება ამ თამაშებში. დანარჩენი თქვენთვის მომინდია დაშეარება, დალაიქება და ასე შემდეგ, ამებს არ გასწავლით ხოლმე, უბრალოდ გახსენებთ. დროებით. მომეცი აქ. ერთ. ვე, ლუკა, ჩავარდები. აქენ ჩავარდები შენ. აუ, ჩავარდები. It was at this moment that he knew. He fucked up.